Დროინდელ გახმაურებულ კორტების სპეცოპერაციის საქმეზე დაკავებულ 11 ყოფილ პოლიციელს სასამართლომ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. მოსამართლემ არ დააკმაყოფილა დაცვის მხარის შუამდგომლობა, რომელიც აღყვეთ ღონისძიებად გირაოს შეფარდებას ითხოვდა. დაკავებულებს ბრალი განზრა ხმკვლელობის, მისი ორგანიზებისა და მტკიცებულებების ფალსიფიცირების მუხლებით წარუდგინეს, რაც 10-დან 20-მდე უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. Ეგრეთ წოდებული კორტების საქმეზე ბრალდებულებს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდათ. მოსამართლემ არ დააკმაყოფილა დაცვის მხარის მოთხოვნა, რომელიც დაკავებული 11 პირის გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებას ითხოვდა. დაცვის მხარე მიიჩნევს, რომ მოსამართლის მხრიდან ადეკვატური გადაწყვეტილება გირაოს სანაცვლოდ ბრალდებულთა გათავისუფლება იქნებოდა. ადვოკატები ამბობენ, რომ მიუხედავად შესაძლებლობებისა, მათი დაცვის ქვეშ მყოფებს წლების განმავლობაში მიმალვა არ უცდიათ. ჩემი არგუმენტი იყო ის, რომ ის არ მიმალულა, მას ჰქონდა საკმაოდ მეტი დრო და საშუალება მიმალულიყო. ბრალდებულთა ადვოკატების შეხედულება მიუღებელია პროკურატურისათვის. ირაკლი ნადარეიშვილი ამბობს, რომ სასამართლომ საქმეში არსებული ფაქტებიდან გამომდინარე ადეკვატური გადაწყვეტილება მიიღო. სასამართლომ მიიღო ერთადერთი ადეკვატური გადაწყვეტილება, ვინაიდან ეხმაურებოდა საქმეში წარდგენილ მტკიცებულებებით, იყო როგორც ფორმალური ეს ფაქტობრივი საფუძვლები გამოიყენებინა კვირიღონიძეების დაპატიმრება და შესაბამისად 12 ბრალდებულს მიმართ გამოყენებული იქნა დაპატიმრება. გადაწყვეტილების გამოცხადებამდე პროცესზე სიტყვა ბრალდებულებსაც მიეცათ. სოფისტის ჩემთან დაკავშირებით ეს სიტუაციის პრობლემა განაცხადეს. პროცესი სასამართლოში მთელი დღის განმავლობაში ხმაურით მიმდინარეობდა. მოქალაქეთა ნაწილი სასამართლოს ხდომაზე დასწრებას მოითხოვდა. ის ხალავას მომხრეები, ვინც არის აბა იმათაც ხელი აწიე. თუ არ ცხვენია, თუ ცხვენია და კარგი იქნება. ვისაც შეცხება, ის ადამიანია. აი ერთი, ბა, ფიცხავას მომხრე, შიგნით არის, რატო არ მის. შეგახსენებთ, რომ ეგრეთ წოდებული კორტების საქმეზე პროკურატურამ 11 პირი დააკავა, ხოლო ერთს ბრალი დაუსწრებლად წარუდგინა. დაკავებულებს ბრალი განზრა ხმკვლელობის, მისი ორგანიზებისა და მტკიცებულებების ფალსიფიცირების მუხლებით წარუდგინეს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მათ 10-დან 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. ზურაბ ვაზაგაშვილი და ალექსანდრე ხუბულოვი 2006 წლის მაისში ჩატარებულ სპეცოპერაციას ემსხვერპლნენ.